მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. Უკრაინაში მიმდინარე საბრძოლო მოქმედებების აქტუალობიდან გამომდინარე, რამდენიმე ვიდეო უკვე წარმოგიდგინეთ და მიმოვიხილეთ როგორც საერთაშორისო პოლიტიკური, ასევე სამხედრო საკითხები ამ თემის გარშემო. Ვინც დიდი ხანია ჩვენი გამომწერი ბრძანდებით, კარგად მოგეხსენებათ, რომ არხის შინაარსის უმეტესი ნაწილი მიძღვნილია მოწინააღმდეგის საბრძოლო ტექნიკის მახასიათებლების დეტალურ განხილვას. Dacă ar fi ჩამორჩეთ ამ ტენდენციას და წარმოგიდგენთ რუსულ ფრთოსან რაკეტა კალიბრს, რომელზე მუშაობაც ამერიკული ტომაჰავკის საპირწონედ დაიწყეს და გამოყენება 2015-16 წლებში რუსეთის სირიის სამხედრო კამპანიაში უშუალოდ ჩართვის შემდეგ დაიწყო. Ზოგადად, ფრთოსანი რაკეტა არის მართვადი რაკეტის ტიპი, რომელიც გამოიყენება საზღვაო და სახმელეთო მიზნების წინააღმდეგ. Ხოლო ფრენის მანძილის უმეტეს ნაწილს ფარავს ზღვის დონიდან დაბალ სიმაღლეზე, წინასწარ განსაზღვრული მუდმივი სიჩქარით. Ფრთოსანი რაკეტის მოდერნიზების კვალდაკვალ გერამდელი სიჩქარის მქონე მოდელებთან ერთად უკვე ჩნდება ზებგერითი და ჰიპერბგერითი ფრთოსანი რაკეტები, მიზნების ავტომატური ამოცნობის სისტემით, რომლის გადაჭერა საჰაერო თავდაცვის სისტემებისთვის უფრო და უფრო რთული ხდება. Თავად კალიბრზე მუშაობა მთლიანი კომპლექსის კოდური ნიშნით 3K14 ნოვატორის საკონსტრუქტორო ბიუროს მიერ 1994 წელს იწყება და დროთა განმავლობაში მის მოდერნიზაციაზე დროდადრო ფული იმისთვის იხარჯებოდა, რომ რუსეთის შეიარაღებულ ძალებს ამერიკული ტომაჰავკის დარი ფრთოსანი რაკეტა ჰქონოდა შეიარაღებაში. Სირიის კონფლიქტში მისმა წარმატებით გამოყენებამ უკვე ცხადყო, რომ რუსეთს ჰქონდა შორმანძილზე მფრენის ზუსტი დამიზნების მსგავსი ტიპის მართვადი კომპლექსი, ხოლო უკრაინის ომში მისმა ფართო გამოყენებამ საკმაოდ დამანგრეულად იმოქმედა ქვეყნის კრიტიკულ ინფრასტრუქტურაზე. კალიბრის რაკეტის 4 გამშვები პლატფორმა არსებობს, ესენია საზღვაო ხომალდი, წყალქვეშა ნავი, საფრენი აპარატი და სახმელეთო გამშვები მოდული, ხოლო დანიშნულებით არსებობს ხომალდ საწინააღმდეგო, წყალქვეშა ნავ საწინააღმდეგო და სახმელეთო მიზნების საწინააღმდეგო ვარიანტები. Რაკეტის მრავალი მოდიფიკაციებიდან ზოგადი მახასიათებლების მიხედვით, მისი სიგრძე მერყეობს 6.2 მეტრიდან 8.9 მეტრამდე. Ფრენის მაქსიმალური სიმაღლე გახლავთ 1000 მეტრი, თუმცა ძირითადად რაკეტები დაბალ სიმაღლეზე მინიმუმ ზღვის დონიდან 20 მეტრზე დაფრენავს და ასე აღწევს დასახულ მიზნამდე. Საბრძოლო თავაკის მასა 400-დან 500 კილოგრამამდე მერყეობს და ჩვეულებრივი მაღალი ფეთქებადობის მქონე მუხტის გარდა მცირე სიმძლავრის ბირთული ქობინითაც შეიძლება მისი შეიარაღება. Მოქმედების სიშორეს რაც შეეხება, აქაც განსხვავებული ვარიანტები გვაქვს, მაგალითად 9R1, რომელიც წყალქვეშა ნავების საწინააღმდეგო კალიბრის ვარიანტია, 50 კილომეტრის დისტანციაზე მოქმედებს. Საექსპორტო 3M-54 ტიპის რაკეტები 220-დან 330 კილომეტრამდე აღწევენ. 3M-54T და 3M-14T ვარიანტების ფრენის სიშორე 650-დან 1500 კილომეტრამდე ადის. Ხოლო როგორც ღია წყაროები იტყობინება, არსებობს კალიბრი M ვარიანტის სატესტო ნიმუში, რომელიც 4500 კილომეტრ დისტანციაზე იფრენს. Სახმელეთო მოდულზე და წყალზე და ხომალდზე რაკეტას ვერტიკალური გამშვები კონტეინერად უშვებენ, ავიაციიდან შესაბამისად ფრთიდან ან დახურული საბომბე კონვეირიდან, ხოლო წყალქვეშა ნავების შემთხვევა რამდენადმე საინტერესოა, რადგან კალიბრი გაშვებისას გამოდის ტორპედოს მილიდან, შემდეგ ცვლადი წევის ვექტორის დახმარებით მოდის ვერტიკალურ მდგომარეობაში და ერთვება მთავარი სასტარტო ძრავა, რა დროსაც ამოდის წყლის ზედაპირზე და იწყებს ფრენას. Მისი მართვის ორი მექანიზმი არსებობს, ეგრეთ წოდებული INS-ი, ანუ ინერციული სანავიგაციო მოწყობილობა, რომელიც შედგება მოძრაობის სენსორისაგან, ასევე გიროსკოპისაგან და მცირე კომპიუტერისაგან, რომელიც ითვლის საკუთარ ადგილმდებარეობას და განსაზღვრავს რაკეტის ფრენის სიჩქარეს, სიმაღლეს და დარჩენილ მანძილს ობიექტამდე. Ასევე სატელიტური კავშირის სისტემა ინტეგრირებული, რუსების შემთხვევაში გლონასი ალბათ მოგახსენებათ, რაც ფრენის დროს ტრაექტორიის შეცვლის, ანუ მიზნის შეცვლის საშუალებას იძლევა, ხოლო ფრენის კონტროლისთვის და მიზანზე იერიშისთვის რაკეტა აღჭურვილია რადარით. Სწორედ ამ რადარის მეშვეობით კონტროლდება ფრენის დროს რელიეფის მახასიათებლის ცვლილება და ნარჩუნდება წინასწარ განსაზღვრული სიმაღლე, რაც ხშირ შემთხვევაში საჰაერო თავდაცვის სისტემებისთვის თავის არიდების უმთავრესი ელემენტია. Კალიბრის სიზუსტეზე და ფასზე არის ხოლმე ხშირ შემთხვევაში გაურკვევლობა და აქვე დავძენ, რომ რუსული წყაროები უწყებიან, რომ რაკეტის სიზუსტე 2-3 მეტრის რადიუსს აღწევს, ხოლო ნატოდან წამოსული ინფორმაციის თანახმად გასროლილი რაკეტების 60% მიზანს სცდება.
ასევე ფასზე სხვადასხვა ინფორმაცია გვხვდება, თუ მაგალითად ინგლისურ ვიკიპედიაში შეხვალთ, კალიბრის ფასი 6.5 მილიონი დოლარი წერია, ხოლო რუსულ ვიკიპედიაში 300-დან 500.000 დოლარამდე. რამდენიმე კარგი სტატია მოიძებნება ინტერნეტ გამოცემებში, სადაც განხილულია კალიბრის რაკეტის ფასის შესახებ მოარული ჭორები და ყველაზე მეტ შემთხვევაში ექსპერტების მოსაზრებით რაკეტის მაქსიმალური ღირებულება შეიძლება აღწევდეს მაქსიმუმ 1 მილიონ დოლარს. Siris conflict ma guachuna rom artise ușe de guda arazust ptosan raket astan guac sa cum rogurți cam de mravali propagandistului cam o ceme guat hobinetne. Rodisat caspi is guidan ca șobul ma ramdeni mi ateul ma caliber ma rakas idili bisada alecos provincia de mi ahtiesta ca anat gura sa cum elto miznebi. Am periodi aseve NATO dan gaurcel da informația rom ramdeni mi raketa Iran și cam o varta tumța Iran ratcma unda is arda uda sturebia. Ucrainis omis mtlian periodchi, magram gansakutrebit saqis etapze, shavi zguis flotidan asobit kalibri ikna gashvebuli Ukrainis mimartulebit, romelmats didi zarali miaqenes kveqnis kritikul infrastrukturas. Bolo periodchi Ukrainashi dasaluri dakhmarebis paketit gatolesnebuli tanamedrove sahaero tavdatsvis sistemebis shesulis shemdeg, gansakutrebit Kievis shemogarenshi gakhshirda kalibris raketis chamogdebis fakti, rats imaze metqveleps rom ratkma unda raketa efektoria, tumtsa kargi sahaero faris arsebobis shemtkhovashi dabal სიმაღლეზე ფრენი ნელი სიჩქარით მოძრავი ნებისმიერი ობიექტი მოწყვლადია და მარტივი სამიზნეა. Მადლობა ყურადღებისთვის, იმედია ინფორმაციული იყო ეს მიმოხილვა თქვენთვის, მომავალ შეხვედრამდე.